გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გაბრიელი. მოკლედ დავბრუნდი ვიდეოთი ისევ და დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა გააკეთოთ აი სადაც რაღაცას ჩაწერა. როგორ გითხრათ ახლა? მოკლედ შევალთ Visual Studio-ში, აქ ჩავაგდებთ ფოლდერს, შემქმნით index.html-ს, როგორც ყოველთვის, პირველად უნდა შეიქმნას index.html-ი, ნუ მნიშვნელობა არ აქვს პირველს რომ რას შექმნი. მოკლედ წერთ ძახილის ნიშანს, პირველივეზე ვაწვევით enter-ს. აქ გავაკეთოთ h1 sub s k sub input type password და გავიდეთ live-ზე. აი, და აქ შეგიძლია რაღაცა ჩაწერო. აქ პასვორდის მაგივრად თუ ჩაწერ search სამოგიგდებს. ეხლა გავიდეთ ისევ, გადავიდეთ live-ზე და აქ უკვე გამოჩნდება რას წერ. ეხლა ჩვეულებრივი ტექსტის დაწერა. თავიდან რაც დაწერა text. და ეხლა ელოდება. და აქაც იგივენაირად არა, search-ზე როგორც არის. მოკლედ მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და რა თქმა უნდა ვიდეოს გამოწერაც არ დაგავიწყდეთ.